ხელოვნების ცენტრი დაიყო თა იმპაკტ გაერთიანდა ასევე ტურიზმის და სპორტის აიპები სოციალური კვლევის ცენტრი და სამედიცინო რეაბილიტაციის ცენტრი და შესაბამისად ჭირდებათ მომხმარებელი საკვების ეთასრეს დამტკიცება ფოკუსების მომატება მიდის იმიტომ რომ არა მომისმინე ერთი წუთი იმ ნიშნულამდე მიყავთ რა ნიშნულით თქვენ დაგხვდათ მაგრამ თქვენ მერე გაანახებრეთ და ექსპლუატაციას უწევთ პირდაპირ მინდა თქვა რა იმ ხალხს ვინც მუშაობდა მართლა და ხელფასი ქონდა ძალიან მინიმალური მე მაგალითად არა ვარ წინაამდეგი თუნდაც იმ ნიშნულამდე მიიყვანოთ რა ნიშნულიც ექონდა ჩვენ ხელისუფლების დროს თქვენი მოსვლის შემდეგ 150 და 200 ლარს არ გადაცილებია მათი ხელფასი ხო არა საერთოდ ყველას ყველას გასაგონად ლაპარაკო ექსპლუატაციას უწევთ თქვენ ადამიანებს რაც შეიძლება მეტი ხალხი მოიყვანოთ და ცოტა ხელფასი დაუნიშნოთ რატომ მერვე წელს გაუზარდეთ ამ ხალხს ხელფასი იმიტომ რომ აი ყველა ერთი ადამიანის დაკულზე რო ისა ცეკვავს ბძანება გასცა როდესაც დაიბარა ყველა მაგალი შინოსები ქალაქიდან ყველა ქალაქიდან მაშინ გასცა ბძანება რომ როგორმე იმ ნიშნულამდე მაინც მიიყვანეო ხელფასი და მიიყვანეო თქვენ ძალებას ასრულებთ თქვენ თუ გონიათ რომ ეს ხალხი რამეში გადარდეთ ძალიან შემსტარა 10 ივანიში სადაცაც არ თქვენ გადარდეთ თორე მერვე წელს 200 ლარი 200 ლარზე დადიოდა ეს ხალხი და 150 ლარი თქვენ რომ მოიკლებდეთ ხელფასებს და დაურიგებდეთ იმას მართლა ვინც მუშაობს ქუჩაში რო ადგილები და რაღაც საქმეს პროდუქტს ქმნის. აი ძალიან კარგი იქნება. თქვენ ისედაც არ წვენოდათ ხალხო 2000 ლარი მქონდათ ხელფასი. თქვენს თანამდებობაზე ჩვენ 500 ლარი მქონდა ხელფასი და იმათაც 500 ლარი მქონდა. 165. ხო. ხო და თქვენ 2000 და 3000 გაქვთ ამ ხალხს 1500 ის 150 და 200 ლარი აქვს ხელფასი. აი ეგარ ხელი უბეჭდები. ყოველთვის ხოიცი რა ხართ მართალ კალოდანდარი აი არც ხრენია იყო და პრემია იყო და ერთხელ ვერ იყო პრემიას 10 პრემია იყო თქვენ დროს და 12 არისო პრემია არა ვასოდა კითხე ვასოდა პრემია არა ერთხელ 12 პრემია მიგებული მედალი თვალე ძინავი არა 270 ლარი იყო პრემიაში მე წინააღმდეგობას არ ხედავ ჩვენ მუშაობს აკეთებს პრემიას ვერებულობს ვერ ამ საერთო რა თუნდა ხელფასია გაორმაგებული და გასამაგებული რა პრემია უნდა იყოს კიდე 2000 ლარი 3000 ლარი მიგო ხელფასები და კიდე პრემიაზე ლაპარაკო თქვენ მოიკალი და იმ ხალხს ვინც მუშაობს იმას მიეჭი შევამციროთ ნორმალური ხელფასები შევამციროთ მომავალ წელს კიდე დიდი საკითხავია იმას ჩვენ მივხედავთ რომ მოახერხებს მე შემოვა თქვენ თუ დათახვდებით რაღაც თორემ მე შემოვდი არა ოპოზიციური ფრაქციები დაუსწრო კი ბატონო. აი თქვენი ინიციატივა თუ იქნება ეს თქვენი გადასახები რო იყოს გამე კიდევ ისა თქვენ ვერ წვიდავთ ამას რა. ხო, ეს ახლა თქვენგან ერთნაირად ხდება, თორე მარტო ფოტოში აქვს.